პირდაპირ ეთერში დავბრუნდით, სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დასავლეთ ევროპული ფილოლოგიის ინსტიტუტის თარგმანცოდნეობის კათედრის ხელმძღვანელი პროფესორი ქალბატონი ინესა მერაბიშვილი შემოგვიერთ და მოგესალმებით ქალბატონო ინესა. დიდი მშვიდობა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდით. მეც მადლობას გიხდით. Და გილოცავთ გალაქტიონის დაბადების დღეს. გილოცავთ ჩვენ და შევასრულეთ საქართველოს გილოცავთ. ტელემაყურებელს რომ სწორედ ეს არის დღეს ჩვენი საუბრის მთავარი და ძირითადი თემა. 18 ნოემბერს 4 შაბათს 19 საათზე ანუ ხვალ უნივერსიტეტის საქართველო დარბაზში გამართება სწორედ გალაქტიონის საიუბილეო საღამო, რომელიც ეძღვნება მისი ლექსის მერი პუბლიკაციის 100 წლის თავს. ქალბატონო, ესე ჩვენ გვისაუბრია არაერთხელ სტუდიაში, ვიდრე კონკრეტულად ამ საღამოზე დაუწყებდით საუბარს, მინდა ინფორმაციის სახით შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ თქვენ ხართ მკვლევარი გალაქტიონისა, თქვენი ორგანიზატორობით, ინიციატივით 2011 წელს თუ არ ვცდები დიდ ბრიტანეთში ლონდონში ითარგმნა, გამოიცა ასე საზოგადოების მაღალი წრეებისთვის მოეწყო წარდგინება, გამართა მისი იუბილე, ხო? ეს იყო გამონაკლისი ქართული კულტურის ისტორია მარიცის დასავლეთში ჩვენი პოეტის, მწერლის ან მოღვაწის იუბილე. არა გაუმართლა დამსახურებულად გალაქტიონს და იმედია ეს თუ იმ საზოგადოებას გაუმართლა ვის წინაშეც მისი შემოქმედება კიდევ ერთხელ გაჟღერა. არა, მე ვამბობ აი ქართული მდგომარეობა ჩვენი ასეთია და ხვალ კლიპს გაუშვებთ თქვენმა არხმა ამაზე იმუშავა ადრე ნიოფოფერიამ იქვე მოხდა კიდე რუსთავი ორის მიერ გაშუქება ამისა პირდაპირ. აჰა, ამ გარკვეულ მასალას არსებობს ვიდეო მასალა. და რასაკვირველია, მეც მქონდა მასალა და აი შვირწუთიანი პატარა კოლაჟი გავამზადეთ, სადაც ქართული ტექსტიც დევს და იქ მოისმენ თუ რას ამბობენ გალაქტიონზე. რამ ხელა დანაკლისი ქონიათ მის გამოჩენამდე. და ვიცნობდნენ ისე გალაქტიონის შემოქმედებას? არა, სამწუხაროდ არა. არა, როგორ იყო, იცით, აი 10 წლის წინ ინგლისში წამოიწეს ყველა დიდ ინგლისელზე თითო მონოგრაფიის შედგენა, მისი აღქმა, ნიუტონის აღქმა ევროპაში, შექსპირის აღქმა და ბაირონის აღქმა ორ ტომად უნდა გამოცემულიყო, მე თავი დამიკვეთეს. გამომდინარე ჩემი აქტიური ჩართვა. ესეც იცის ალბათ მაყურებელმა, რომ ასე აი იქ მე ბევრი რამე აღწერე, რაც მე შემდგომში ქართულ მონოგრაფიებშიც ასახე. რომ სისტემაში არაერთი და აი ახლა მერის ფეხებით ხო მერის სისტემაში ეს ხომ იყო ლიტერატურული მოდა მე-19 საუკუნიდან მოყოლებული გადმოვიდა მე-20 საუკუნეში რუსეთშიც და გიორგი ერისთავიც ეზიარება ამას და ბლოკი რუსეთში და იწყება ბაირონიდან და შელიდან. თქვა შორს მერი ქვია ასევე ბაირონთანაც, ხო? იცით რა, ის ასათაურებს, მოდი ეს უთხრათ, მე მინდა რომ ჯერ ეს დავასრულო, პატარა. კი, კი, ბოდიშ ისე თუ არასდროს ჩაგეჭერით. და აი ამ სისტემაში შედის გალაქტიონი და უფრო მაღლა მიდის. და ეს რომ დავასაბუთე, ეს ძალიან კარგად მიიღო აკადემიურმა საზოგადოებამ და მათემატიკებად რომ ბაირონის ფრებზე დგება უცხო ქვეყნის პოეტი და უფრო მაღლა ადის ეს ასეც უნდა იყოს. ქალბატონო ინესა, ლექსის 100 წლის თავი იუბილის გადახდა. ეს თავად უკვე პოეზია არის, როგორც თქვა ეს ხო აღნიშნეს. საიდან წამოვიდა? 24 წლისას დაუწერია გალაქტიონს ლექსი მერი, ხო? და როგორც ვთქვი, გამოქვეყნა პირველად ჟურნალში 23 წლისა ალბათ. 23 წლისა და გამოაქვეყნა 91-ში დაბადებული 24 წლის ასაკში. შეიძლება თქვენ სწორი ბრძანდებით იქ წელი მერყეობს მის დაბადებასთან, მაგრამ ჩვენ მეცნიერულად მაინც თეატრი და ცხოვრება, ხო? სადაც პირველად დაიბეჭდა. დიახ, დიახ. საიდან გამოვიდა ეს იდეა? თქვენი იდეა? აი დაახლოებით, ხო. ლექსის მეც განსაკუთრებულად მიყვარს ეს ფოტოგალაქტიონის იდეა. თავად გალაქტიონის პოეტურ სამყაროში ეს ლექსი გამორჩეულია და გამორჩეულია ქართულ პოეზიაშიც. ამ ლექს ცოცხალი სურათები წარმოადგენდნენ თეატრებში და ასე შემდეგ და თავად გალაქტიონიც ამას მიგანიშნებს ზეცაზეც
ნათი აჭრილა ბევრი ნათელის ფენი, მათ შორის უფრო კაშკაშებს მერი ვარსკვლავი შენი. თვითონაც გამოარჩევს და საინტერესო ისაა უთხრა ჩვენ კითხვას, რომ პირველი ვარიანტი გამოქვეყნათ ეცა და ცხოვრებაში და ლექსი, რომელიც ჩვენზე პირად ვიცით, ის უკვე მეორე ვარიანტია არტისტულ პავიდებში. არა, აქ არის პირველი ვარიანტი, ეს ერთი ლექსია, ოღონდ პირველი ვარიანტი აი აქედან ამოდის ჩემი კვლევა, სწორედ რომ დასათაურებულია ლათინურად მერი. აქ ის ბაირონს თამაშობს და ევროპულ განცდას. არა მხოლოდ ბაირონთან, შელისთან, პუშკინთან და თავადაც ამას მე ამას მივყევი და იქიდან ამოვედი, რომ თავად ამბობს, რომ მერი ხშირი სახელია ბაირონთან, ასუნდგმულებს მერი შელის, მერის აღტაცებაში მოყავს პუშკინი და მრავალი ბალადის გმირია ფრანგული თუ ინგლისური და მერე ბლოკის მერიზე გვესაუბრება. თუმცა ჩვენ ასევე ვიცით ლეგენდა მერი შერვაშიძე. რა საკვირველია, მე ეს ლეგენდა ამას გვერდ ვერ აუვლიდი და აი რომ გადაშლივ გალაქტიონის პირველი მოგეგებება მერი შერვაშიძე. კოკო შანელის მოდელი, უმშვენიერესი ქალბატონი და რომელიც იმპერატორის კარზე ფრეილინა ბრძანდებოდა და უმშვენიერესი ულამაზესი და ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ გალაქტიონმა მოკრა თვალი მას ქუთაისში. უნდა სწოდნოდა ერთი ეპოქის შვილები ერთ გალაქში. თანაც ასეთი ქალბატონის არსებობა. თანაც ასეთი უმშვენიერესი არსებობა. ქალბატონის გამორიცხული, რომ შთაგონების ერთ-ერთი წყარო. ეს ასეც უნდა, ოღონდ იცით რა, გალაქტიონი ძალიან შორს არის იქიდან, რომ ეს იყოს პოეტი, რომელმაც ქალაქში ქალი დაინახა და ამ შთაგონებით ლექსი დაწერა. ისინი ასეთ ლექსებს ვერ წერენ, შეყვარებული პოეტები. ასეთი ლექსი რო დაწერო, როგორც გალაქტიონმა შექმნა მერი, უნდა იყო ძალიან დიდი პოეტი. და ძალიან დიდი პოეტი რო იყო, მთელი სამყარო პოეტური შენში უნდა იყოს. და იყო ასე. და ქალბატონო ინესა, მე ამიტომ შენ უნდა ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი განიცადო, მსოფლიო. თუ შენ არ დგეხარ ამ საფუძველზე, ამ ინტელექტუალურ პოეტურ საყრდენზე, შენ დიც ვერ შეგვი ვერაფერს და ერთიც შეიძლება თუ მე იმიტომ ვიხედები შორსო ნიუტონმა თქვა, რომ მე გიგანტებზე ვდგები. გალაქტიონიც ყოველთვის დგება გიგანტებზე, არა მარტო ანგლისტიკაში, ევროპეისტიკაში და რუსისტიკაში და ამ ლიტერატურაში, არამედ ანტიკურ ლიტერატურაში, აღმოსავლეთში, ფრანგულ სიმბოლიზმში, ნებისმიერი და აუცილებლად ქართულ საკუთენზე ამებრის თავსნი და აკაკი წერეთელი და ასე. ქალბატონო ინესა, მე გულწრფელად გეტყვით, ძალიან გამიკვირდა და საერთგვარი აღმოჩენა იყო ჩემთვის ის, რომ მერი აი ხატულად არის ღვთისმშობლის ხატება. ნუ რას ნიშნავს ეს ჩვენთვის გასაგებია უკვე და ასე გალაქტიონისთვისაც, ხო, რომელიც ატარებდა ამ წმენას. ეხლა ბაირონთან ღვთისმშობელი არ არის მერი, მერი არის საოცნებო სამყაროს დედოფალი. გალაქტიონი შეუფარდებს ღვთისმშობელს. აქ ეხლა უკვე ის მიმართულებები, რაც უკვე სხვაგანაც ახლა დაუშვათ, ბეატრიჩე, დანტესი, შეიძლება მერი არ არის, მაგრამ ბეატრიჩე. მან ეს მშვენივრად იცის. გარკვეულ საფუძველს ბლოკიც და აძლევს ძალას ამისათვის, მაგრამ როგორც ამბობს ჩემი მერი დამოუკიდებელი ლექსია, მან შექმნა, როგორც შელია დამოუკიდებელი ბაირონისგან, მაგრამ ამავე დროს ისინი ნასაზდოვები არიან კლასიკით, ხო? ასია გალაქტიონთანაც. და ეხლა ღვთისმშობელს რაც შეეხება, ქრისტიანულ ფილოსოფიაში, რატომღაც ამაზე ადრე არ საუბრობდნენ, რომ ღვთისმშობელი, იგივე მერი, ხო, რომელიც ღვთისმშობელს ნიშნავს, მარიამი, თქვენი სახელი არის ინგლისურად ჯორჯ და ქართულად გიორგი და მარიამი ღვთისმშობელს აღნიშნავს, მერი ღვთისმშობელს აღნიშნავს ინგლისურად. ეს მშვენივრად იცის გალაქტიონმა. მარტო ამაში არაა საქმე, ღვთისმშობელს ვარდით გამოსახავენ სიმბოლურად და მერი ღვთისმშობელია.
ვარდის მშობელია, მაგრამ ვარდი გალაქტიონთან მეორე მნიშვნელობითაც შემოვა, ვარდები არ არიან, შედევრის მნიშვნელობით და ამაში 30 წლის შემდეგ დაეწევა მას სალვადორ დალი, გალაქტიონი უფრო ადრე, 30 წლით და აი რა შეეხება ვარც პუშკინი ვარც წოდებს ლუმენ კოლუმ სანქტა როზა სვეთ ნიბეს სვიტაე როზა ცათა სინათლევ ვარდო წმინდაო, ხო? ეს არის ღვთისმშობელი მისთვის და ამას იზიარებს რასაკვირველია გალაქტიონიც, ეს მერე ბლოკთანაც არის და მარტო უფრო შორს მიდის ღვთისმშობელს გალაქტიონი მარტო არ გამოსახავს, ძალიან ხშირად ვართან გვირილა შეხვდებათ, აქ თუ ხარ სასაბლაოს ყრმაქრისტე, მე დამჭირდა ოქსფორდის ენციკლოპედიების მოძიება, რომ ეს მნიშვნელობა დამედგინა და მინდა მოვასწრო და ისიც გითხრათ, რომ ეს ვარდი და გვირილა დაუშვათ ლექსში ვერხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპრად სადღაც დაკარგულ ვარდს და გვირილებს მოგონებებში იჭერს, ხო? ვერხვი რა არის? აი სწორედ რომ და შევეცადე გავყოლეყავე ამაში, აქაც ძალიან მომეხმარა ინგლისური ლიტერატურა, აღმოჩნდება რომ ეს არის ჯვრის მაპატიეთ ჯვარცმის სიმბოლო, ქრისტეს ჯვარცმის სიმბოლო, ჯვარცმის შედეგად ჯვარცმის დროს ყველა ხემ თავი დახარა ნიშნად წუხარებისა, გაკადნიერდა მხოლოდ ვერხვი და ღმერთმა ის დასაჯა და ამიტომ ვერხვი სულ შრიალებს, სულ თრთის, ასე შრიალებს და თრთის ვერხვი გალაქტიონის ლექსში და შრიალებდა ტოტი ვერხვის არაზე ვინ იცის მერი, იგივე ვერხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი და საინტერესო ის არის, რომ ასე ერთ-ერთ ლექციას რო ვატარებდი, ძალიან საინტერესო საზოგადოება მიმიწვია სემინარებზე ბაკურიაში, იქ თურმე ქალი ესწრება ხელნაწერთა ინსტიტუტს, ქალბატონი ესმა მანია, რომელიც მერე მოვიდა ჩემთან და მითხა, რომ თურმე ამიტომ ჩამოვედი მე ამ სემინარზეო, იმიტომ რომ მე წლების მანძილზე ჩვენ ხელნაწერთა ინსტიტუტში გვაინტერესებს პასუხი და რა პასუხი. კირიონ საძაგლიშვილი პატრიარქი, კირიონ მეორე ჯერ როდესაც არ იყო პატრიარქი და ბრძანდებოდა ეპისკოპოსი, ის გადაასახლეს და გადასახლებაში ყოფნის დროს წერს მეგობრებს და სთხოვს, რომ იქნებ ვაჟას კითხოთო, ვაჟამშაველა, ან ხალხური თქმულება იყოს რამეო, ვაკვირდები ბუნებასო და ისიც გენიოსია, რომ ასე აკვირდება ბუნებას, სამყარო საქმა და ვაკვირდები ბუნებასო და როცა ყველახე გაირინდება ვერხვი შრიალებს და რატო არ ვიცი, სამწუხაროდ ვაჟამშაველამ პასუხი როგორ ჩანს ვერ დააწია, ვერ გასცა და ვერც ხალხურმა თქმულებამ, მაგრამ აი ინტელექტიდან გამომდინარე მაღალი ერუდიციიდან გალაქტიონმა ამას არასწორი პასუხი გასცა, არამედ სახე შექმნა, რომელიც არ არსებობს პოეზიაში ასეთი. ქალბატონო ინესა, ჩვენი გადაცემა სრულდება, თქვენი არაჩვეულებრივი ლექსით გვინდა რომ დასრულდეს დღევანდელი გადაცემა. კი, ერთი წუთი დაგვრჩა, ჩავეტა. უკაცრავად, ერთი წუთი დაგვრჩა და რა ვიცი, კიდევ საინტერესო იქნებოდა მაყურებლისთვის ხვალ რა მოხდება ამ გონისძიებაზე, ორი სიტყვით ესეც რომ მოგესწრო გეთქვათ. აი ეს იქნება აკადემიური კვლევის შედეგები გაჯერებული საკმაოდ საინტერესო მუსიკით. მე აუცილებლად ვერხვის ფოთოლთა ბობოხიძე, ქალბატონი ეკა გვიმღერებს მამალაძე ვარდებში, რომელსაცია დავაზუსტოთ კიდე საღამოს 7:00-ზე 19:00-ზე და ალბათ ბევრი ისეთი მეგობარი მისმენს იქნებ და არა მარტო მეგობარი, არამედ გალაქტიონის მეგობარი დაინტერესებული, რომ ხმა ვერ მივაწვდინეთ და მათვის თუ საინტერესოა დარბაზი საკმაოდ დიდია, 700 კაცი წევს და მობძანდნენ და უნივერსიტეტის კედლებში მივყვეთ გალაქტიონის ლექსს. აკეთებს მადლობა და ახლა ლექსით დავასრულოთ ჩვენი საუბარი, უხდება გალაქტიონს. ცოტა უფერხულია რომ მე ვზივარ და ასე ვკითხულობ ამ ლექს ბოდიშს. მე მიყვარს თქვენი წაკითხული ლექსის მსმენელი. აქ არიძლევა საშუალებას. ფრთები გაშალე, გალა გაშალე, ქროლვით მუზებიც აღარ დაინდო.
ვის დასტირიან რაღაც მოსთხამენ შენ აქიყავდა არ ვინ დაგიდო ცეცხლის მზით მარად გაცის კროვდები შვიდ გზის შვიდ ფერად რომ კლავაინთო ლურჯად ცხენების შავი ფლოქვებით ეშმა გათელე და არ დაინდო გადმოაღვენთე მადლი ცისკრისას დედა ღვთისმშობელს ლექსი უკმიე უეკლო ვარდი როგორც თილისმა სილაშ ვარდეში ერძე უბნიე როგორ ევნე და როგორ ეწამე ჯვარსეცვი მაგრამ შველა არ იყო დანავარდობდა ქარი ლერწამზე ვინ განუგეშა მერი სად იყო ან მესაფლავეს რისთვის სტიროდი დაწმინდის მზე თუ ჩასისხლულიყო ან წრფელი გულით რისთვის მისნობდი თუ შენ იქნარი ვისთვის რა იყო გაშალე ფრთები გალა გაშალე გზნებარე ქროლვით რომცა გაიპოს ანგელოზები გამოაფხიზლე რომცა ქართველო ისევ დაიდო ძალიან დიდი მადლობა როგორ მიყვარს თქვენთან ყოფნა ქაბარონო ინესა მე ძალიან მომწონდა მიყვარს თქვენთან უღრმესი მადლობა აი ხე გულწრფელად ფიქრობ მე სექსი არაერთხელ მაქვს თქვენ მიერ წაკითხული მოსმენილი და მეც ხშირად ვკითხულობ ხოლმე იმიტომ რომ მაქვს პატივი მქონდეს ეს წიგნი დიახ ეს მერისადმი მიძღვნილი წიგნია რომელიც 2012 წელს გამოვეცი და დიდი პატივი დასდო ამ კვლევას მეცნიერებათა აკადემიამ და აი 350 კაციან დარბაზი იყო გადაჭედილი და ბატონ თამას გამყრელიძე აკადემიის პრეზიდენტი მასპინძლობდა ამას ჩვენი აკადემიკოსები და რაც დავარია ჩვენი საზოგადოება ძალიან დიდი მადლობა როგორ უნდა გიყვარდეს გალაქტიონი რომ დაწერო ეს ლექსი ახლა რომელიც აიკითხე და მაყურებელმა არის ალბათ რომ ეს ლექსი თქვენგანაა ჩემი ლექსი დიდი მადლობა დიდი მადლობა შემოგხსენოთ მაყურებელ სტუდიაში საუბრობდა პროფესორი ინესა მერაბიშვილი გალაქტიონისა და ბაირონის მკვლევარი და მთარგმნელი